همون جلو زورم میبانی خب؟ همون جلو هم بگو جان دوید از با قدرت شعر گفتار؟ از با سمترم بگو چه اتاقتی که دست؟ این حالی بیزنس خب؟ یه جونال بیزنسی دن آمد دن شما تازه بود مثل دقیقا سی وجه تو قوره تغییز تو گوشینی خود در اگرس میگو گوی گر از گپر تابید خود تو اخری زی بره بیمز گو بیر خب گپر تابید من اخر موده ببیچه ما بکنه تا ارتفتی هر یه اخری بسطی میگون گپر تو بکویم مرتا بیگی نه ادت اخری سرویس تیت ایت گرد کسنی تا اخری زی یکی انو اخری اپراتور چند باوی دنیت گر ستیل اتروس اوروپول استاندرده بیشه وینر چونسته دعوا ეს ძალიან კარგი და რა ეს ახალი მანქანა მე მგონი ცოტა განსხვავებული პროფილიცაა ხო ვიდრე სხვაები წინა ნუ ხო ვართან ანუ ეს პასატი რეალ ახალი პასატი ის ძველი პასატის დაუჯობისებული მოდელი მოკლედ არ არის ესე რა ვთქვა არის უფრო დახვეწილი და უფრო ბიზნეს კლასში გადასული მოდელი და აი რო ვთქვა მარტივად Python-ს უფრო მეტად ემსგავსი რა უფრო ბიზნესია საინტერესოა და ეს ალბათ უფრო ახალი უფრო შედარებით შემოსავლიან მაღალ შემოსავლიან სეგმენტზეა და თუ ხოლმე და ის საინტერესოა ან დაახლოებით ესე რა თქვა ძალიან უხეშად არანაირი ფულები და არანაირი კონკრეტული გამოცდილები დაახლოებით 13 ლარი და ზე უკალფას უნდა კონტს ადამიანს რომ როდ ბანკი სესხი აიღოს ბანკში და მანქანა აიღოს და ამასთან დაკავშირებით რამე ახალი რამე რა მარკეტინგული ხერხები გამოიყენ და რა პრომოუშენი რამე თუ გქონდა თან ახალ მოდელზე დაკავშირებით და რამე თუ გეგმაოთ რატომღაც ფიქრობთ რომ ფარცე ბევრი მოდელია ჩამოყანული რომ აი ზამის დიდი თანხები გავისროლოთ ჩვენ მარკეტინგში და მეორე ანუ მარკეტინგში გასროლული ფული არის რეალურად ტელევიზიაში გადახდილი ფული ჩვენთვის დღევანდელ დღემდე ანუ რაღაც თანხები გადავიხადეთ რომ იარი გაკეთებდა ტელევიზიით, იმ რა ჩემი პირადი გამოცდილება, რომ ტელევიზიაში გაკეთებული რეკლამა მართალია, გენერალ პუბლიკია და 1000 კაცი იყია და 100000 კაცია. მაგრამ აიც ასე ანუ გინდა თქვათ, რომ ტელევიზია მაინც პრიორიტეტულია თქვენთვის, ხო? ო, ესე ვფიქრობთ ერთად. მაგრამ აი ალბათ აუცილებლად უნდა გაითვალისწინოთ თქვენ, რომ აი სულ ახალი მომსახურებლად შეგნეთ მადანერ და დღესდღეობით ანუ ზუსტად ცოტა მათელე ძვირიანი მომსახურება, ანუ შეიძლება ყველა ოჯახს არ კონდეს ცოტა შედარებით შემოსავლიანი ადამიანების არის, შეიძლება თქვათ სასახად, მაგრამ აქ ერთი სატელევიზიო რეკლამის ერთი დიდი ინტერესი შეიძლება დამინახოთ იმხრივ, რომ შესაძლებელია გადახრევა ხების და ამიტომ სარეკლამო ჯგუფს თითქოს არავინ უყურებს, განსაკუთრებით ალბათ არაინტერესებს თქვენ სეგმენტს და აქედან გამომდინარე ფიქრობთ, რომ შეიძლება მაგაზე საინტერესო შემოთავაზებაც ქონდეს და ამიტომ შეიძლება დაგაინტერესოთ, ანუ როგორც გითხარით ჟურნალ ბიზნესი სეხება ეს ყველაფერი ნებოდ თუ შეიძლება და ამხრივ გადახედეთ რა მე მგონი წესით. ხარის კი ერთი მე არ გითხო ჟურნალის სიმართლე გითხრა, მაგრამ რატომღაც ფიქრობ, რომ სხვებიც არ გითხო. არა, ანუ ასე, ვაჟი ვერ დაგეთანხმებით, ანუ თქვათ რატო ფიქრობთ, რომ შეიძლება თქვენთვის იყოს საინტერესო. პირველი იქიდან დავიწყებ, რომ ამ სფეროში, ანუ ამ სფეროში უდაოდ ლიდერად შეიძლება ჩავთვალოთ, იქიდან გამომდინარე, რომ თუნდაც იმის გამო, რომ ამ პროფილის ბევრი ჟურნალი არ გამოდის და ამ ხრივ ცოტა თავისუფლება არის და გარდა ამისა თვითონ სტატიები, თვითონ რეიტინგი, უშუალოდ რეიტინგი გვაქვს ხოლმე ინტენსიურად ქვეყნდება ამის რეიტინგები, თუნდაც აი ეს სტატიებს თუ ვინცერს ავტორები გვინარიან ამ სტატიების, ალბათ გეცოდინებათ მარკეტინგ მხარეს ჟურნალის გურიებს, ბატონ ზურალი ლუაშვილი, გარდა ამისა სტატიებს წერენ ნიკოლოზ მარკოზაშვილი და ასე ძალიან სასიამოვნოა მეც ფოტო შორის ჩემით და რაც შეეხება ანუ ამ ხრი უკვე სასახლე შეიძლება ითქვას, რომ ავტორიტეტული ჟურნალია. ამას კითხულობს ისეთი ხალხი, ვინცაც ანუ რამდენი ბიზნესმენი არის შეხება. ტირაჟ ჟურნალი გამოდის 5000 ცალი, 2000 უკაცრო 2000 ცალი გამოდის, თვითონ გასაკეთებას ერის 5 ლარი. მაგრამ აი თვითონ ჟურნალის პროფილიდან გამომდინარე, ცოტა ჟურნალის პროფილიდან გამომდი გეტყვით ახლა მაგაზე ჟურნალის პროფილიდან გამომდინარე, ეს ჟურნალი არ იყიდება, თქვათ ნებისმიერ ჯიხუში, ანუ შედარებით ორგანიზებული სახე აქვს, გარდა ამისა აქვს ადამიანებს გამოწერილი და ამის რიგდება ოფისებშიც. გარდა ამისა, რაც ჟურნალის რეიტინგით გარდა თქვენ ჩვენი აზრით თქვენ საერთო მომგვერდით ნახევარ საერთოდ ამერიკის დაკავებული
გარდა ამისა, აუცილებლად უნდა აღინიშნოს, რომ თვითონ სეგმენტი შეიძლება ითქვას, რომ საერთოა ამ ჟურნალისტ და თქვენ ამ ხრიდან საკუთრებით საინტერესოა. იმიტომ რომ TBS კონსალტინგის კოლევა ალბათ გაიჭერდა. Ну, Виталий, да, как угодно. Да, ушел от меня гитратром, сегменты, сартахали стрельги, луксики, клевида, TBS консалтик, я вот гетсну вот, клевити организация, да, магати, клевити чатары, ехти тюци чатары, да, клевода, чуя не журналисты, скид хоть зону, да, сам это процент, я рис, сашел дома, как шему саурианам, гудит с малором, сам это, ориета с утасилари, да, земотари, титулы, мати шему саурианам. Тогда, мисля, ткен, то есть, чем не надо, если тебя интересует, да, их осром, и журнал их у тебя, беур, ანუ ბიზნეს წრეებში რა მხრივ თუ თქვენ თვით მნიშვნელოვანია რომ ეს მანქანა გააპიაროთ და გახდეთ როგორც ბიზნეს მანქანა, ბიზნეს ავტო, ამიტომ ალბათ საინტერესო იქნება. იქნება გამომდინარე რომ ეს ჟურნალი იგდება ყველა თბილისის ყველა ტაპონ სასტუმროში, ყველა ბიზნეს შეხვედრაზე, ბიზნეს შეხვედრებზე სამაგიდო ჟურნალია, აქედან გამომდინარე თქვენთვის ალბათ კარგი იქნება მასში რეკლამირება. გარდა ამისა ეს ყველაფერი ეს ცნობადობა თქვენთვის ალბათ მნიშვნელოვანია და საშუალო მოგცემთ რომ უკვე ცალსახა დაჩვენოთ რომ ფოლსვაგენის ახალი მასხოვა მიცი არის ანუ შეფკარი ხო დაუშვათ რომ კარგია ჩვენ სეგმენტზე და ტირაჟით მოგვეწონა დაუშვათ ამ ჟურნალს 10 კაცი კითხულობს ეგეც მოგვეწონა დაუშვათ ხო დაუშვათ ოღონდ და მაინტერესებს ხო რეალურად რა ფორმა ექნება ჩვენ პრომოუშენს კომუნიკაციას ასე ვთქვათ ამ ჟურნალს ანუ რეალურად პირველ გვერდზე გამოსული დიდი ფოლცვაგენის ავტომობილი ჩემი აზრით საერთოდ არ არის სასიამოვნო ამ ჟურნალის კითხვებისთვის პირველ რიგში და ანუ რა ფორმაში შეგვიძლია ეს ყველაფერი გავაკეთოთ ამ ხრივ შეიძლება ეს შეზღუდულები არა ვართ თუ დაინტერესდებით თქვენ იდეაში მე თქვენთვის ვაპირებდი ანუ ჩემი აზრით თქვენთვის შეიძლება კარგი ყოფილი უბრალოდ შეიძლება და ანუ აბსოლუტურად მოგვინოთ ეს შეგიძლიათ ნახეთ აქ ეს ტიპიური ფორმა ნაცილია ხა ტიპიური ფორმა სარეკლამო მისია ანუ ასეთი გამტავსებული ისინი ისეთი ვეცხოვო ანუ დიახ ან შეიძლება რომ უბრალოდ როგორ დავდოთ ან თავის იმით ეს თქვენი ნებოს სურვილია მაგრამ თუ თქვენთვის თქვენ გირჩევნიათ უფრო რამე სტატიის სახელმწიფოდ არც ეგ არის პრობლემა ჩვენ შეგვიძლია შევთანხმდეთ მოდი სტატია ჯობია ჩვენ შეგვიძლია შევთანხმდეთ და თქვენი ახალი ავტომანქანის შესახებ ან ახალი რამე აქციის შესახებ სტატია დავწეროთ სადაც ნებისმიერ ადგილზე შეგვიძლია მოხდეს და გარდა ამისა დაინტერესებული შემთხვევაში შეგვიძლია ჩვენ დავწეროთ ეს სტატია თქვენთვის ანუ დავწეროთ რა თქმა უნდა თქვენ თუ დაეთანხმებით ამ ყველაფერს თქვენი თქვენი ნებით დაიდება, დაიბეჭდება აქ. და გარდა ამისა, შესაძლებელია რომ გარკვეულად როგორც გითხარით, სამი რუბრიკა გვაქვს, ძირითადად, კაი, გარკვეული სპონსორი გახდეთ, ანუ როგორ ხართ. შეგვიძლია ვთქვა, აი სტატია წერია და წაწერა დაუკეთეთ, რომ ამის წარმოგიდგენთ, რუბრიკას წარმოგიდგენთ, ვთქვა, ან Volkswagen-ი, ან Iberia Business Group-ი, ან ვთქვა Volkswagen-ის ავტო, რაც და საავტო პოზიციონი ჩვენ ხო ნებისმიერი თქვენი მოდი ესე თქვა მომეწონა კარგი არის მაგრამ ტირაჟი დაშვება ჩვენ შემთხვევაში ანუ ესე თქვენთვის შეიძლება პრობლემა იყოს და მართალია 2000 ცალი შეიძლება არ არის საკმარის მაგრამ აქ რა ხდება თალსახა შეიძლება გითხრათ რომ აქ 2000 დაბიჭდი 2000 ცალი გაცილებით მეტია ან გაცილებით მეტია და მე კითხულობ სამას ვიდრე 2000 აი იმავე კლევით შეგვიძლია შეიძლება გითხრათ რომ თითო ჟურნალის თითო კოპიას კითხულობს რამდენიმე ადამიანი. საბოლოოდ გამოდის რომ ერთ დაბიჭდა ერთ ნომერს, აი გითხავს დაახლოებით 5000 კაცი. და ისევ ამ კვლევით დადასტურებით თავსახად ვამბობთ რომ ამ 5000 კაციდან იგი 500 თქვენს რეკლამას ნახავს 500 ავტომობილის ხიდვით დაინტერესებული ადამიანი. ამას თავსახად გეუბნებით გარანტირებულად TBS-ის ჩატარებული TBS კონსალტინგის მე ჩატარებული კვლევით. მოდი ცირაკნათ, ანუ მომიწონ რაც მართალია. ეს კვლევა თქვენ მაინც მეერზე გამომიგზავნეთ, მე ჩაგაწერებს ჩემი მოადგილე. და პლუს 300 ფასებზე შევთანხმდეთ ამ მითხარი და მე მოვიფიქროთ ერთად რაღაც. შეუძლებრივ ტიპიური ფასი ამ ჟურნალისა და აქ მინდა დავამატო თუ შეიძლება რომ ანუ აქ რა თქმა უნდა შეიძლება ჟურნალის ფასი არ მეტყვა არ არის
თვითდღიურებიდან გამომდინარე, ჩვენ იგით ჩვენ ჟურნალს ეგულობს ქართული ბიზნეს ელიტა. აქედან გამომდინარე, რომ მათი ყურადღება, მათი მნიშვნელოვანი ჩვენთვის, ჩვენთან აღჩადებული რეკლამა არის ჩვენი რეკომენდაცია მათთვის და აქედან გამომდინარე ეს მნიშვნელოვანია. ამიტომ თვითდღიურებულებით არ განსაზღვრავს მას. აქედან გამომდინარე, ერთი ჩვეულებრივი რიგითი გვერდი, ანუ საზოგადო მისინათლეს შეგვიძლია შეფასდეს $700, მაგრამ თუ გიქვენაიერებს სპეციალურ სპეციალურ პოზიციებს ამ წინა გვერდს, ამ მეორეს, აი შეგიძლიათ ნახოთ, ანუ თქვათ ყდას უკან, ან ეს უკანა ყდაში უნდა მყარდეს, აქ შედარებით მაღალი ფასებია, მაგრამ შესაძლებელია გარკვეული ფასდაკვირვები, ანუ თუ აქ თქვათ ასეთი, აი შეგვიძლია ასეთი რამ გავაკეთოთ. თქვა, თქვენ იღებთ ორივე გვერდს აქ, მიხდით დაახლოებით $1,000, მაგრამ სამაგიეროდ უკანა ჟურნალის უკანა მხარეს, ანუ ერთ ადგილას ერთ გვერდს სტატისტიკის მოხსნით, ანუ დაგითუნდ გარდა ამისი ერთ გვერდს სტატისტიკის. მოდი, ფასებზე მოულაპარაკოთ, მაგრამ ჩემი აზრით მაგ საწევა შეიძლება, მაგრამ ისე რაღაც გავაკეთოთ, რომ თუ შეიძლება, რომ რაღაც ნაწილი ამ თქვათ 50%, ან ჩვენთვის 100 რო იყოს, კარგი იქნება, ანუ როგორც იქნება, მოვიფიქროთ. დაუშვეთ ბარტერში დანარჩენი, ხალხით გადავუხადოთ. ამაზე თუ გიფიქრეთ, თუ არ გიფიქრეთ, იფიქრეთ. არა, რა თქმა უნდა, შესაძლებელია უბრალოდ მე ანუ ამას დაკავშირებით შემიძლია რომ ეს ყველაფერი ამ წუთას კონკრეტულ პასუხს ვერ გეტყვი, ამასთან დაკავშირებით შემიძლია გავაცნო ჩემს ანუ ჟურნალის მენეჯერს და მაშინ მასე შევთანხმდით რომ დღეს ოთხშაბათი, ხუთშაბათი სხვა ამაზეგ რომელიც თქვენთვის უკეთეს იქნება, ხუთშაბათს ან პარასკევს, გარდა პარასკევს 12 საათზე, მე თქვენ დაგირეკავთ და გეტყვით კონკრეტულ პასუხს. მაგამდე გამივიზონეთ იმ ორგანიზაციებს ჩამოათვალთ, რაც კოლეგა მინდა და price list-ი რა. კარგი, დაყოლეთ ეს და ამას დაკავშირებით მე თქვენ დაგირეკავთ პარასკევს ეს ჟურნალი გაიცანეთ კონდექს და შევთანხმდით მე მგონი რაღაცეებზე. დიდი მადლობა, ალექსანდრე როდეს. დაგეჭანდებოდა.